ეთერშია სტუდია მაესტრო, გადაცემით ამბობენ მეთე აგვასალია ვარ, გამარჯობათ. მე პირადად საქართველოში კოკაკოლას საქმიანობით მხოლოდ მას შემდეგ დავინტერესდი, რაც ამ ორგანიზაციამ ორ სხვა ჟურნალისტთან ერთად ლონდონში გამაგზავნა კოკაკოლას მიერ მოწყობილი ფოლქარტის დიდი გამოფენის გასაშუქებლად, სადაც სხვებთან ერთად ქართველი მხატვრების მიერ მოხატული ამ სასმელის 2 მეტრიანი ბოთლიც იდგა. რეპორტაჟის მოსამზადებლად კოკაკოლას საქმიანობაში უფრო ღრმად ჩახედვა დამჭირდა და მართალი გითხრათ გავოცდი. იმ ფაქტს, რომ კოკაკოლა ბოთლერს ჯორჯია საქართველოს ბიუჯეტში ყოველწლიურად 8 მილიონი ლარიში აქვს, მაინც და მაინც არ გავუოცები ვარ, მაგრამ ნამდვილად არ ველოდი თუ ეს მულტინაციონალური საწარმო ამდენ ეროვნულ საქმეს შეითავსებდა. კოკაკოლა ბოთლერს ჯორჯია კოკაკოლას დიდ ოჯახში გაერთიანდა. წელს ინგლისური წარწერა Always Coca-Cola, ქართული მუდამ კოკაკოლათი შეიცვალა. სხვადასხვა სახის პრიზების სახით 1997 წელს კოკაკოლამ 2.150.000 საჩუქარი დაარიგა. საახალწლო ვაჭრობაზე მან კიდევ უამრავი სიურპრიზი შემოგთავაზა. თუმცა ის ფაქტი, რომ ახალ წლებზე 1000 კაცი დასაქმდა, უკვე მშვენიერი სიურპრიზია. კოკაკოლა ყოველ წელს ფიქრობს, როგორ მიულოცოს ახალი წელი მოსახლეობას. ქართულ ენაზე გამოშვებული კალენდრების გარდა კოკაკოლამ კიდევ ბევრი საინტერესო რამ მოიფიქრა. ამიერიდან აქ კვირაობითაც კი დილის 7 საათიდან 24 საათის განმავლობაში იმუშავებენ. კოკაკოლა საქართველოში ტურისტების მოზიდვასაც ცდილობს. ქვეყანაში ტურიზმის განვითარებისთვის 3 კანონი უნდა შესრულდეს: სტაბილური სიტუაცია სახელმწიფოში, მომსახურების მაღალი დონე და გემრიელი კერძები. ამას ცხადია კარგი კლიმატური პირობებიც უნდა დაერთოს თან. ამ მიზნზე კოკაკოლა რა თქმა უნდა ვერ იზრუნებს. სამაგიეროდ წელს მან ერთი მზარეული გააგზავნა თურქეთში, სადაც მან 400-ჯერ დაამზადა 130 სახეობის ქართული კერძი. ეს ყველაფერი ვიდეო ფირზეა დაფიქსირებული და კოკაკოლას ჰიმშიც მოხვდება, რომელიც სხვა მომღერლებთან ერთად ჩვენმა ქეთი ფარესაშვილმაც შეასრულა. ბოლომდე არ არის დამთავრებული ამ კლიპის საწყო, მაგრამ რაც ჩაწერილი, ყველაფერი უკვე დამთავრდა ჩაწერა. მნიშვნელობა არ აქვს ხელი თუ ცივი, ხინკალი ხაჭაპური მზადი გოზინაღი, თქვენი სასმელია Coca-Cola. აი ეს კლიპი, რომელიც ახალი წლის დღეებში საქართველოს ტელევიზიის ყველა არხზე ტრიალებდა და ალბათ ძალიან მოგეწონათ, ქართველების მიერ არის ადაპტირებული. სიმღერას ქართულ ენაზე ჩემი აზრით ყველაზე პოპულარული DJ ბიბი და მისი ჯგუფი BBN GG Sisters ასრულებდა მანანა თოდაძესთან ერთად. წელს ფანტამაც გაგვახარა სიურპრიზები. მისი სუპერპრიზი ეგზოტიკური მოგზაურობა არიზონას შტატში უკვე რამდენიმე კაცმა მოიგო. ამ ინფლუენსერს ამიერკავკასიის რეგიონალური ცენტრის მენეჯერი გოგა რობაქიძე გააცილებთ ამერიკაში. ამით არის წურება ჩვენი გათამაშებების ციკლი, სადღაც თებერვლის ბოლოს ჩვენ დაგეგმილი გვაქვს მორიგი გათამაშება კოკაკოლაში, 10 იღბლიანი ქართველი გაემგზავრება საფრანგეთში მსოფლიო ჩემპიონატზე, ერთ-ერთ საფინალო მატჩზე დასასწრებად. 1998 წელს კოკაკოლა უფრო დიდ სიურპრიზებს გვპირდება. დაველოდოთ. ბოლოსთვის, როგორც ყოველთვის, მოდების ახალ-ახალი კოლექცია შემოგინახეთ ჩვენი ტრადიციული მუსიკალური ნომრის თანხლებით. ეს იყო სტუდია მაესტრო, გადაცემით ამბობენ. გვიყურეთ ჩვენ.